მგონი ვერ მიყურებ არა თვალებში. როგორ ეჯექი მზიას გვერდში ბედნიერი სახითა და უკეთებდი იმას რა ქვია აპოკალიფსებსა. აკომპანიმენტი არის ეგა. ხმა ჩაიწყვიტე, ფუი, ზაქი ესა, ზაქი. ხელოვნებით ვინ ვაკეთებდი თორე სად გინახავ ჩემი მექალთანეობა? ხარ, მექალთანე ხარ. უქმრო ქალები მოგწონს, არა? ხო და ეგრე თუ გააგრძელე, მეც გავხდები უქმრო. კარგია ზია ნანო. გაცილდი ამი კარგიც ახლიდან დაგიწყებს, მერე კურკურს უქრო ქალები მოიწონს. ხმა ჩაიწყვიტე შენა. შენც კარგა ეკურკურებოდი იმასა. კარგი რა, ჩემი კურკური მაინც არ იცოდე როგორია. მადე ჩემი იცის, მაგრამ ვერ დამაბრალა, ჩემთვინ უკრამდი იქა. შენთვინ კი არა ბიჭო, იმისთვინ უკრამდი. ეგრე არ იყო? ეგ კითხვა მე კი არა, შენც მას დაუსვი. ერთი ზარათი რო უყურებდა თვალებში იმ ქალებსა. ხო. გეგონება ციხიდან ახალი გამოსული იყოს. ამას უყურე, ხო, ციხიდან ახალი გამოსული ვარ, აი ამ სამთვეში რვაჯერ დამიწირე შენთანა ბოთები ვერ ტყვითვინა. აჰა, ვერ აღიარა რა დანაშაული. ეხლა იცოდე, ერთი 12 დღე დავიმატებ შენი ბერტყვითვინა რა. მიდი რა. ვარდო, შაეშვე მაგ ქალსა გეუბნები შენა თორე განანებ იცოდე. კარგი ქალო, კარგი ჩაშვებული ვარ, მაგრამ შენ იმდენს იცავ რომ შენ ჯინაზე მოიყვან და ეგ დაგისვამ რძალსა, აი? რა სამოკაცო, ჩემ ოჯახში რა გაქა? რა იყო ბიჭო, შეიძლება უბორნია მოიყვეს მზითევში, რა მოგივიდა? რას ამბობ ვარდო? ეგ არ ჩაიდინო, იცოდე, მოკლავს მაგისი ქმარი, გიჟი და თუა. ქმარი არა ისე, ეგ აქ არ არის. ეგ არ ვიცი მე. მზია ეგრე ამბობს, დროებით არის წასული ბელორუსიაში. ხო. ბელორუსიაშია თუ დროებით არა ისა. სანამ იქიდან ჩამოვა მე და მზიკო პატარა ბალღებ დავახვედრე. ვაიმე, შენ დაგახვედრებ ჭირსა კაცო. მიდი ანაქით კაცო საქმეს მიხედეთ რა. მე საქმე გვაქვს რამე და არ ვიცი. რეპეტიცია ბეცო? აა ხო. რა რეპეტიცია კაცო? წადით გადადით იმ ფარნა 23 ხერხაოში, იქნება რაღაცა ძველი ფიცრები მაიტანეთ და ჩადგით ჩეჩმა, თორე თქვენ ჩაგაყენეთ მაგის ნაცვლად და ორივე რა. წამო, კარგი, წამო. რაც ნანდრულამ დაგვავალა, ავდგენ და ის გავაკეთოთ, გაიგე შენ, ა? მართლა ბიჭო. წამო გამამყევი ბიჭო, წამო. ხო, კაი, ხო. აბა გაგვიშლი, ნანო, გაგვიშლი, ხო, საქმეები გვაქვს, საქმეები, ბევრი საქმეები გვაქვს და არა. ძალიან ბევრი, ხო. გიშკალა ეგა, იო, გიშკალა. გეუნები რა, ეგა ნანულა არ არის რა, აი დალაგებული, იო. შენივრად მიდიოდა ყველაფერი. აი რავი რა, აწყობილათა. შემოვარ და დაავლო კოლასა ხელი, სულ ყანჩურებით გააგდო, კაცო. ემზიაც გადაირია. არ ვიცი რა უნდა ვქნა რა, აი არ ვიცი. კარგი რა, ამიხო. მაგაზე იშლი ნერვებს და იმიტომ არ ასჭამ ეხლა საჭმელს, კაცო? რატო არ ავჭამ, ძალიან კარგად იცი შენა. რა? ეს დედა არღანიანი მთელი ცხოვრება მარე რომ დავითხოვდე, არაფერი არა აქვს არც ერთ სამარილი ზედა. მე ქმრის მოყვარულ ქალსაო, სულ უმლაშდება საჭმელიო და ამას კიდევ პირიქით. მიხო. ხო არავინ გაიჩინა ამ შენმა ცოლმა, ჰა? შენა ეთერ ეხლა იცოდე რომ ხო იცი ეხლა მე მაკეთებზე არ გამდის, კაცო. იყავი შენა ჭკვიანათა, ადექი შენთვინა და იყავი ჭკვიანურათა მანდა რა. რა არ შენ კიდე რაღა მოგივიდა კაცო, იხუმრა ქალმა და რეებზე იშლი ნერვებს. რითვინ ვიშლი ნერვებს ძალიან კარგად იცი შენა. ეთერა უბრალოდ ეხლა ეგ თვალში მომხვდა და იმიტომ თორე. ჯო, აწყობილი საქმე უნდათო დამინგრიო, კაცო. როდის მოდიან, როდის მიდიან, კაცშვილმა არ იცის. მთავარი მად რა არ იცი, რითვინ მოდიან და რითვინ მიდიან, ეგეც რო არ იციან. კაცო, საერთოდაც დაანებე მაგ საქმეს თავი. იგე პაპაჩემმა საერთოდ არ იცოდა რა იყო ანსამბლი, მაგრამ 104 წელი იცოცხლა. კარგი, შენც ნუ გადაგვაყოლე. რა 104 წელი რო იცოცხლა, ხელები მაგარი არ ქონა ფეხები და იყო კუნძივითა. უმრავლოთა მოგელა მენანება, იო, რო გაკოტრდეი მერე რაო. მოგელი ენანება ვითომ ეხლა ამასა? აი მე, ქალო, აი შენ ნუ იცი ხოლმე აი ეგრე ამოღრევა, იო, რა მამა ამ ვინ მენანება. დაიცა, დაიცა, იქნება და უფრო მძიმე ბრალია ყველაფერი, ჰა? ბიჭო, მაიხედი აქეთ, გემღერათ შენ და კოლაი, ჰა? ერთად გაზრდილები ხართ, სულ რო ნოტები არ იცოდეთ, მაინც კარგად გამოგივიდოდათ სიმღერა. გოგო, აი ამიხსენი, აი ჭკუადმყოფელი ქალი ეხლა აი ეგეთი განათლება რა შუაში ამზია აქ, აიო. ეხლა ვენახში რომ გაკეთებული არ დამხვდეს საქმე, მაგასაც მზიას დააბაგრებ. ოი მე მზია ებრალი იქნება, იმიტომ რომ ერთი სული გაქვს როდი გამექანდე რეპეტიციაზე. ხო და დღეს აი იქა მე ჩემით აღარ მივარ. მე ხვეწოდ როგორც უნდათ. აი თუ მივიდე ვნახოთ. და შენ კიდე ერთხელ კიდე დააკლდება მარილი საჭმელსა და მე მრე ნახე შენა სიმღერები. წავედი. შენი ვინ არიან მტარვალები? მართლა მოგელი ედარდება ვითო? მოგელი თუ ედარდება, ეგეც კარგია შვილო. მეგონა რომ მიხოსა არავინაც არ ადარდებდა. გული ჰქონია. რა ვიცი კაცო, მე კიდენი იმ უქრო მზიაზე მეფიქრება. რომანი არა ჰქონდეს მაგაეთთან. შენ კიდე თუ ეჭვიანობ, იეჭვიანი ადამიანურათა. თუ არ და რას მარჩიელობ აქა? დედა რა თვეები გამითანა კაცო, ა? ვერ ვმუშაობ მაღაზია, ჩათვლილი დაკეტილი მაქვს. ამ მასწავლებელმა კიდე სულ დამაქცია მე მგონი. ზარალზე ვმუშაობ. აბა, რა გავაკეთო კაცო რა არის ეს დაწყებლილი ხო არა ვარ? ა? კაი აზრია ესე მოგელი, კი? მამა უნდა მოვიყვანო. მამა უნდა მოვიყვანო და ვაკურთხებინო კაცო, იქნება მეშველოს რამე. აბა, ამ უქრო მზიამ კიდე თლად დამაქცია მე მგონი. აბა, ცალკე ის მარო ეჭვიანობს. ცალკე ის ნანული ეჭვიანობს სკოლაზე. და ახლა იმან თუ დაიწყო ეჭვიანობა ეთომ გოგიტაზე, მერე მიტირეთ სადაც გინდათ. არა მოგელი, არა შენ სხვა რაღაცა უნდა მოიფიქრო, სხვა რაღაცა და უნდა ჩართო ახლა ის მეგრული გონება, აბა. ხო. აქ ხარ მოგელი? ხო, აქა ვარ. თუ საჩხუბრად ხარ მოსული, ხო, აქ არ ვარ, დაკეტილია მაღაზია. საჩხუბრად რათა ვარ მოსული, კაცო, საყიდლებზე მოვედი. უნდა იყიდო? ხო. დედა, ძლივს არ მოხვედი რაღაცების საყიდლად. რა გინდა მითხარი, აბა? აი ეგ რა ღირს მან დროა? ეს 14 ლარი. რა იყო რა ამბავია კაცო, თბილისში უფრო იაფია. ხო და თბილისში თუ იაფია, ხო, დააჯექი მარშრუტკას, ჩადი თბილისში და იქ იყიდე. ძეხვები გაქვს? კი, მაცივარში მილაგია აგერ. რა ღირს? სხვადასხვა ფასები აქვს. 6 და 70-იანიც მაქვს, 8 და 20-იანიც მაქვს. საექსპერტო მაქვს 15 ლარად. საექსპერტო და ჯანდაბა რა. არ დააკლდება? არა. რათა? იმიტომ რომ სადაც ვყიდულობ თბილისში, იქ არ მიკლებენ ფასს. ასე ძვირად მაძლევენ, აბა. შენც კაი დამწვარი ხარ რა. ჩალაგე ეგენი ორი ესა, სამი ისა და ერთი აგერ აი ეს ჩამიგდე. 20% გამააკელი და იგრე მითხარი ფასი. რა გამოვაკლო? 20%. რასა შენ რომ მელაპარაკები? მე 7%-იანი ფასს მოგება მაქვს და შენ როგორ დაგიკლო მე 20%-იანი ფასდაკლება როგორ გაიკეთო ძღაბი ა? ზღარბი თავი გაბია ბიჭო შენა. ვინ გითხრა ქალო ის ზღარბიო? ზღარბი კი არა ძღაბი გითხარი მე ძღაბი. გოგოს ნიშნავს გოგოს აბა? ეხლა იმის გოგოც გავხდი რა. ნანული რა გინდა ერთი გამაგებიე ბოლოს და ბოლოს. მითხარი პირდაპირ ისიც გაგინდა. რა მინდა და გითხრა? მითხარი. მამისმინი აქეთა. ხო. აი ეგ უქმრო მზია. ვის ეპრანჭება ვარდუსა თუ კოლასა? გეტყვი. მაგრამ არავის არ უთხრა იცოდე. არა კაცო, ვის უნდა უთხრა? სამარე ვარ, სამარე ხო იცი შენ? არავის არ უთხრა, არ დამხუპო შენი ჭირიმე. მე აკი გითხარი შენ შობელძაღლო არავის არ ვეტყვი მეთქი, მიდი ამოშაქრე ჰა. მე მეპრანჭები. ვიყვარს ერთმანეთი კი? ხო და ბიჭებს მე ვთხოვე მომიყვანეთ მეთქი დამაახლოვეთ თქო და მე მომიყვანეს. აბა? ვაიმე. რა იყო? რას ამბობ მოგე? გედაცვალე შენა მართლა კაცო? ხო. კაი ხო, მიდი მაშინ აი ეს საექსპერიმენტო ჩააგდე შიგნითა რა, აი პარკში და ხო. ერთი თუ ორი? იყოს ორი. ორი იყოს. ორი იყოს და ხო. აჰა და ხურდა არ მინდა. ხო. მოდი სამი წაიღე, სამი არ გეყობა. არა, მაგდენიც არ მინდა კაცო. კოლას უყვარს და სამი წაიღე. ჰა, აგე ჩაგიდე. ჰა. შენ გენაცვალე შენა. ხო.. მარო, შვილო, რა იყო? ისევ ეჭვიანობა უქნო მზიაზე. გეუბნები, მიხო მაგას არ იქადრებს მეთქი. მიხო არ იქადრებს და უქრო მზიამ რო იქადრო. ვაიმე, მე შენ გეუბნები, შვილო, შეიძლება უქრო მზიამ იქადროს, მაგრამ მიხო არ იქადრებს მეთქი, შვილო. და რო შემეეკადროი? რა ვიცი ეხლა სერიოზული თუ არ იქნება და არ გააბამენ, რა ვიცი. როგორ დამამშვიდე? რა კია ეგრე ეჭვიანობ შენ არა? მოდი ავდგეთ და შევამოწმოთ. როგორ აბა? როგორა და სახლში დაუპატიჟოთ. მიხო? უი, მე აბუეტო, მიხო კი არა, უქმრო მზია. ხო. და მაგით რას გავიგებთ რო? როგორ არ გავიგებთ, შვილო? თუ მოვიდა, ესე იგი არაფერსაც არ აფიქრობს ცუდსა. ეგ იგეთია რომ მოვა, ყავასაც დაილევს, ნამცხვარსაც დააყოლებს და ზემოდან მიხოსაც დესერტად. მე მაგის თვალთმაქცობას არა, მაშინვე მივხვდებ. მე რას გამომაპარებს ეგა? მაგასაც შვილო კაფეში არც ყავა აკლია და არც კიდე ნამცხვარი. ხო და საქმეც მაგაშია, კაცო, უქმროა და მარტო ქმარი უკვის. მიდი დაურეკე. ბიჭო, ვარდო. მართლა ხო არ აპირებ შენ აი უქრო მზიას მოყვანას? იხუმრე ხო? მართლა არა ისა, მაგრამ იმდენ სიზარს ჩემი და რომ მე მგონი მართლა მოიყვან მაგასა რა. სადა კაცო, აქა, აქ მოიყვან. მას გურჯაანში ხო არ მოიყვან წინა ცოლთან, კაცო. ისა, მერე მე რას მიპირებ მერე? უკვე შენია დასწყნარდი, კაცო, არცად არ გაგიშვებ, იცხოვრე შენც აქ. აჰა. დიდი მადლობა ჯიგარო, რავი ეხლა ჩემ საქმედან რო არ მაგდებ, მადლობელი ვარ, ო. მაგრამ ვქნა რა, მას სხვა სახლი არა მაქვს და სად წავიყვანო? ო, ეს ხო გააქვს რას ამბობ რა? სულ ნუ გადაიჯვითავე შენ და შენ მადამ ნერვები არ მამიშალოთ მართლა რა. ამას უკვე რო გაიწერა წინ თავი, ამას უყურებ, იო? იცინე შენა, ო, მიდი აბა. რას ამბობ, ბიჭო? რატო მაგრე ერთი უყურე? რა გაცინებს ბიჭო, ხო, მიდი აბა რა გინდა მითხარი აბა, ხო. რა ხდება აქა? ნანო, მოდი მიშველე, შენი ქმარი სახლიდან მაგდებს. მაიცა კაცო, მართლა? რა იყო რა? გაგეხარდა რომ მაგდებს? მე? არა, მაგრამ კაცი მყვალია ოჯახში. მე, მაგრამ გეგონა შენა აბა. იმე, შენ გენაცვალე შენ. შახედე ერთი როგორ გაიშალა მხრებში, ჰა? მიდი კოლა, მიდი, კაცი ხარ, აბა რა? არ დაგერიოთ ეგ რა ორივეს, მაგრამ მე აა, შენ ეხლა სიტყვები შეარჩიე, თორე გაგიფიდნენ გასაწურიტილოსავით. რა იყო რა არის, სიყვარულით გითხარი, ეგრე კი არა. კოლია გენაცვალე დაუბრუნდი ძველ ფორმებსა. აი, ამას აქვს მოსატანი ეს, ხო? ეს ვინ არის? პადმენი. შეხედე ბიჭო რა უნდა? აი call you later. რა წეს ახლა მე ეს? ნუ შეხედე ამ აფირისტი ინგლისურად რომ წერს უკვე. ოხ შენი რა აფირისტი კაცი ხარ პარმენ არაბიძე. ისე მეც მაგარი მტერი ვარ კიდე. რას ველოდები იმ 220-ას მომიტას მე იგი არ იქნა მანამდე მტერი. მაგრამ სამაგეროდ ჩკუა ვისწავლე, კი. აი აღარ მოგცემ პარმენა და ეგდე მანდ, კი. აჰა. მობრძანდით ქალბატონო მარო. გამარჯობა, მობრძანდით. რა შეგაწუხათ? რა იყო მე ვარ ამაში დამნაშავე? ეგ ჯერ არ ვიცი და ისე კი მინდა რაღაცეები. რა გინდა? რა მინდა და სტუმარს ველოდები და მერე? ნამცხრისთვის მინდა რაღაცები. უი, რას ამბობ? ხო, ფქვილი მაქვს. ხო. შაქარი მომეცი. შაქარი. კარაქი. კი ბატონო. და იგე შედედებული რძე მომეცი, ოღონდ ყავისფერი. ესა? ნო. აჰა, კეთილი და პატიასანი. ეს გინდათ? შაქარი გინდათ? ხო. ხო. და ის კარაქი. კარაქი. კი, ეხლავე. რა იყო? ნარდი ხომ არ წააგე მიხოსთან, ნარდი. თუ იმის ქალბატონი ეთერის დაბადების დღე ხომ არ არის და მე არ ვიცი? არა, არა. აბა? ახლობელს ველოდებით, ახლობელს. უი, რას ამბობ კაცო? ესე იგი დიდად საპატივცემლო სტუმარი გყოლიათ, ხო, სტუმრად? მე არ ვიცნობ? არა, აბა შენ არ არ ვიცნობ, ხო? არა უშავს. ის მზია როგორ არის? მზია. ვირა მზია? ოქმრო. მზია ბევრი გყავთ აქ, ა? მე მეგონა კაცო, ფიცველა ჩემ მზიაზე მელაპარაკებოდი, ყველთავას ქალი იყო, ყველთავასი. ხო და მე ვთქვი დავაკონკრეტებ კაცო, ხო არ მეშლება თქო რამე და იმაზე ვიფიქრე. მოგელი. რა იყო? რა მაინტერესებს, იცი? წესიერი ქალია ეგ ა? ვინ კაცო, ბიცოლა ჩემი? ბიცოლა ჩემი უწესრიგესი ქალი არის, აბა? ჩემი ბიძა ჯონდო რო გარდაიცვალა. ბიჭო! რა ბიცოლა? იგე უქრო ზიაზე გეკითხები. რას ამბობ ქალბატონო მარო, როგორ გეკადრება? მაგარი ქალია, უკეთი შობილესი. რატომ მეკითხები? ბიჭო. ხო. ეს მიხო ხო არ ეკურკურება მაგაი? დედა! რასა თქვენ რომ მაკადრეთ ეხლა მე თქვენ იცით? რატომ მაკადრებთ მე ეგეთ რამეს, ა? მე მიხო მაგას გამიბედავს? რას თქვია მე მაგი არ მაკადრებს მე მიხო მაგას. მერე კიცო რა არ იცი ჩემი შეყვარებული? ხო და მიხო ჩემთან მაგას არ გააკეთებს მაგ შეცდომას. და მთავარი კიდე რა არის იცი? მიხოს თქვენ ისე უყვარხართ ქალბატონო მარო რომ მიხო თქვენ მაგას არ გაკადრებთ, აბა? მოგელი. ხო. ეხლა არ გადამრიო კაცო. რა იყო? შენ გიყვარს ისა? ხო, მიყვარს. აი მე! ისე მიყვარს. ხო. მოდი ბიჭო, მოდი უნდა გაქოც. მე, აი მე. მე შენ მიყვარს, აბა რა, არავის არ უთხრა. არ მინდა ხალხმა გაიგოს, ხო იცი მერე ჭორაობები ისენი ესენი არ მინდა, არა, ხო. არა, რა ხმაური არ მიყვარს მე. არა, არა, ერთად უკვე ეგ ჩემგან არ სადარგა, ხო, არა, არავის არ როგორ გამახარე მოგელი? შენ არ იცი დიდი მადლობა, აი, ემან ხურდა არ დამიბრუნო. დიდი მადლობა მოგელი, მე არავის არ ვეტყვი გენაცვალ. არავის არ უთხრა, ხო? აი მე. ელაპარაკი ახლა შენ ამას. ისე მალადეც მოგელი მანია. კი გადააჩინეს ძმაკაცები ამ ცოლების ეჭვიანობას. ჯგირო კოჩი, ჯგირო მოგელი, აბა. ხო და ეგრე წამამიხდა შენი ქმარი, ცოლი არა ისაო, არავის არ მოგაყვანინებ აექო, გაიგე? დაიცა კაცო, რა ცოლი? რა ცოლი და მე იყვანებ ძესო აქ ჩემთან ოჯახში. ვარდო, დააგამიწებ იცოდე. მაიცა გოგო, ეგ არ არის მნიშვნელოვანი. მაგაზე მერე გელაპარაკებ, ეხლა სხვა რამე გიხსნი. მოიცა კაცო, რა სხვა რამეს უხსნი? გეცი შენ და საპასუხი რა ცოლი ის ცოლი? დააყენ ნიკოლა! გისმენ, აბა მერე? მაიცა გოგო, შენ რო ჩვენიდან გადმოხველი იქ ამა ეწერე და აი იქ ჩი ეწერე? არა კაცო. ამათთან ხელი არა გაქვს მოწერილი გოგო. ბიჭო, შენ არ მითხარი ქორწინების სახლის დირექტორი ნაცემი მყავს და რად გინდათ ხელის მოწერაო, ჯვარი დაიწერეთ და გეყოფაო. ეგრე მეგითხარი, აღარ მახსოვს. რისი თქმა გინდა ვარდო, ვერ გავიგე. იმისა რომ კანონით ამაი უფლება აქვს რომ შენ გარეთ გაქსვა, გაიგე? დაში! ო, ეგ კანონით თორე მე ვიცი აქეთ არ გავსვა გარეთ ესა. კოლა? ო. ხარ მაგის მკადრებელი? რა ვიხა, თუ ძალიან გავაგდებ, მაგას ვიზამ აბა. ისა კაცო? მე გამაგდებ? შენცა თუ ძალიან შენც გაგაგდებ. აი. გასაგებია. აი. ხო და ეგრე. გაიგე თქვენა. რა გაბუდულობთ მანდა კაცო? გამოდი იქიდან. ვიმე კოლა? არა ვჭამოთ? მან გოგო მამშივდა ძალიან. მიდი გაშალე პურმარილი. შენ სჭამ აჯაფსანდალსა? დედას არ მოიცა კაცო. შენც აჯაფსანდალი გინდა კაცო. რატომაც არა კაცო? გემრიელი აჯაფსანდალია. ეს აჯაფ გინდა მე. რაც მინდა კაცო? ნანდო, მოდი ეგრე. მილიცია, მიხო! მიხო მოხდე კაცო! მოქრეს ბიჭო! ეგრე მაგრამ შეუკან ხელები, შეუკან ხელები. ხო, რა გემრიელად გამოიყურება მომეცი შვილო დანა, მიდი. დაიცა, გო, სტუმარს ველოდოთ. მთელი დღეა იძახი, ეგ გათახსირებული ეგაო და ეხლა გახდა სტუმარი. მე რომ ნამცხვარი მომინდა, ა? ხო, დავჭრი, რა, ადუღდეს ჩაი ჯერ. მართლა მოვიდა. რომელი ხარ? უქმრო მზია ვარ. მართლა მოვიდოდა, მარა, მობრძანდი გენაცვალე. გამარჯობა. გამარჯობა, მობრძანდი. მობრძანდი გენაცვალე. იგე ნამცხვარი გაგვისინჯე. აბა, გაგვისინჯე, აბა. მე გასინჯვა შვილო, ერთს რომ მოკბიჩავ. მერე უნდა კითხო, მიირთმევთ ერთ ნაჭერსო? მერე ორიც შეიძლება და სამიც კიდევ შეიძლება, ხო? მოიცა შვილო, ეხლავე მოგეხმარები, აბა. არაფერი არ შეცვლილა აქა. ბატონო? ისევ იგეთი სახლია. ესე იგი, ადრეც ახარ აქ ნამყოფი? ხო, მიხო 17 წლისა რო გახდა, მთელი კულტურის სახლი დაგვპატიჟა. იგეთი კარგი დრო ვატარეთ, სულ ბონიემებზე ვიცეკვეთ. ისა, ყავა დაილევ თუ ჩაის? ესპრესო გაქვთ? რა? კაი, ჩაი იყო. ოი მე სულ ვეუბნები რომ ოჯახში ერთი ექსპრესოს აპარატი უნდა ვიყიდოთ მეთქი, მაგრამ გააგებინებ რამესა მიხოსა, ბარემაო საშაურმე გამიხსენით აქაო. გოიმი ეგა გოიმი. გაჩუმე დედა. მიირთვი გინაცვალე, მიირთვი. აი სანამ თქვენ არ მოხვედით, მარომა პირი არ დამაკარებინა, ხო? იყოი ცოტა ხანში, ჯერ თქვენ, მე მრე შევჭამ. ანუ არ გვენდობი გენაცვალე? უიმე, როგორ გეკადრება? განა მაგაზეა. ან კარგით, მაშინა მე გავრისკავ და მე გავსინჯავ. რაო, აბა? რა ხდება იქ ანსამბლში? ხო არავინ გავარაზებს, ჰა? ხო არავინ გავიწროვებთ, ხო? მე მავიწროვებ, შემავიწროვებენ და ეგღა მაკლია. კარგი შეკიდები, ხო? ეხლა შენ აიღებ აი ამ პასტასა, გამამართლე. და აი ეგ ნანულა გადაუფორმებ ყველაფერ, გესმის შენ? რა გაღმულებ შენ ჩემისა? კი კაცო, ვის აშინებ შენი ბღუილითა? ხო, არავის არ ეშინია, გინდა იღმულე. გესმის შენ თუ არა? მაიცა კაცო, ეგრე ვერ იტყვის, პირზეა აქ აკრული, ააცალე. მართალი ხარ, ხო? აჰა. გესმის შენ? დაწერ ეხლა ყველაფერ. არაფერსაც არ დავწერ. ტყუილა შემახსნევინე ერთი უკვე. კარგი მაშინ. ეხლა იძულებული ვარ რომ სხვა წესებზე გადავიდე. აი აჰა. რა უნდა? აი ეს გეცნობა? მე? ხო. აბა ამას უყურე. ეგე? მთელი ერთი ჯერ ვეძებდი მაგას, სად ქონდა ეგა შენა? სად არ მქონდა და ჯიბეში. ეგე ეხლა თითებ რო დაგიძე. მოიცა. დაგიძე. მოიცა, არ იზამ მაგასა, შენა კეთილი გული გაქვს, არ იზამ მაგასა. ვარდუა თუ არ იზამს, ხო იცი რომ მე ვიზამ? ო, შენას პასუხი ხარ, მაგრამ მაინც არ დავწერ. მერე რო დავწერო, მამწამლან თქვენა. ამუეტო, შენი სიკვდილი რომ მინდოდეს, რაღა თვლიდა გადაფორმება, ისედაც ყველაფერი მე არ მეკუთვნის. შენი ცოლი ვარ, შენი. ხო. ხო. კაი, ხო, მაშინ რა, შავ ხსენით დამოვაწერ ხელსა. აგა შენ ღმერთმა როგორ არ მიყვარს კაცის წამება და სისხლები რა. მიდი ნანულ, შენ ზაირა გადაურეკე, ამ მონაწერი გააკეთო. მიდი. იმათან ხო იცი რა ქვია? ხო, ვიცი კაცო. ნოტარიუსთან დარეკე. სად? მოდი ამა აუშვებ ხელებ, აი ყველაფერი წერია. ამ მონაწერი მიდათქო, მიდი. მარო შვილო, გიყუფ გინაცვალოს დედა. დადე, კალორიები აქვს ამასა, ბევრი არ გინდა. მზია. შენ როგორი კარგი ვიღაცა ყოფილხარ. იქნება გვიმღერო რამე, ჰა? მიდი. ჯერ თქვენა. მე რას ამბობ? სიმღერაც მოწამლული ხო არა გგონია?. არა, უბრალოდ ფონოგრამის გარეშე ვერ ვიმღერებ. ან ბენდი მაინც უნდა უკრავ. ბოდიში, ბენდი ვერ დაგახვედრეთ ეხლა რა. იგე, ბენდიც იკრიბება, ხო? რა ხდება აქ, არა შეცაქმე. რეპეტიცია აქ გადმოვიტანეთ, კაცო. შენზე ვზრუნავთ მიხო, მაშინ. რა ხდება მეთქი ეხლა იცოდე ეხლა? ვერაფერსაც ვერ დაგვერევი. შენ რა რა იცოდი რა უნდა მეთქვა კაცო? მე ზეპირად ვიცი სიძე. მარომ ზიავ. ეხლა პირდაპირ ეთქვი, გაწამა არა ამან აღა. არა ბარტყო. ძალიან საყვარელი სიდედრი გყავს. ხო, გინდა წავიდე. კაცო, შენთან ერთად მღერის და გადმოვიპატიჟეთ რო უკეთესად გეგვეცნო. მემრე? ყავადან მცხვარი ამაი კაფეშიც ქვეყანა აქვს. გამოუტა რამე, ჰა? გაშალებურ მარილი. შევთავაზეთ და არ მინდაო და ეხლა. ხო. რა არ უნდა რა. მე მიდი გამოიტანოთ და დავცხოთ, არ გინდა? შავცხოთ. მეტი რა გავაკეთო ვერ გავიგე ახლა ჟატაშვილების აქ არსა მამულებსა და ყველაფერსა უტოვებ ჩემს საყვარელ ცოლსა ნანულას და ყველა. მე რა იმაცდი კაცო შენან ნახე ხო რა წერია მე რა ვიცი. ო რავი ეგრეა ჩემზეა რა. მიდი ახლა მოაწერე ამ ყველაფერს სახელი. აბა მიდი. აჰა. სად არის რატო არ რეკამს ეს ზაირა? ეგ რეკამს მგონი აჰა. ხო ზაირო გენაცვალე. გისმენ? ხო მე ვარ ვარდა ვარ. სათა ხარ? რა? რას ამბ ქალო? კარგად ნახე. ნახე. არა ეგ გავიგე კაცო. ნამდვილად ჰა? გავიგე. ნუ ქალო გავიგე მეთქი. ვა. კარგი გასაგებია, კარგი. დაიცა კაცო რაო? რაღა რაო ქალო. ბანკში ჩამოდიან მიამის სულ ყველაფერი ეს სამკარი და მთელი მამულები. სამ თვეში თუ გადასახად არ გადაიხდიან, გასკიდიან აქაურობასა. ეგ რამ გაგაკეთებინა ბიჭო? ბიჭო, პარმენამა მატყუა, პარმენამა რომ აისაო რა ქვია, ჩავდოთ და ორმაგად ამოვიღებ ბიზნესი დავიწყოთო, ხო? რას ამბობ, მერე დაგიბრუნაო? არა, დამიბრუნა კი არა, პარმენას დაიკარგა ფულივითა. პარმენა კი არა, სამხკარი დაგეკარგა, შენ უდღეურო შენა. ვაიმე დედა. ვაიმე, ნანო, გენაცვალე. ეხლა მაიფიქრე რამე თორე დაგაზრობ თითებს შენ მართლა რა. მე რა მოვიფიქრო, თქვენ მოიფიქრეთ. ჩემთვის არაფერი არ იცვლება. ბანკის დამართლების სახსრად უცოლი, რა მნიშვნელობა აქვს? რას ამბობ ძე ჩემისა, ნანო? ვაიმე კოლა. შენ გენაცვალე, ქალო. მესმის შენ? ხო, მესმის. ხო და შენი კუბო დავდგე. ვარდო მიხედე კოლას. ამას ამბობ. რა ბიჭო, დამალე, ნანო, გენაცვალე.